ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩამოსული ტრენერი რუსთაველ ინსტრუქტორებს გადაამზადებს. ქვემო ქართლის გუბერნატორის ინიცირებული პროექტის ფარგლებში ინსტრუქტორების ფიზიკური გადამზადება ხდება, რომლებმაც შემდეგ სამხედრო სავალდებულო სამსახურში მომსახურე წვევამდელები უნდა მოამზადონ. ეფექტურობის მიზნით მათ ფსიქოლოგიური ტრენინგიც ჩაუტარდებათ. პროცესს დღეს ქვემო ქართლის გუბერნატორი პატა ხიზანაშვილი მოადგილეებთან ერთად დაესწრო. მისი თქმით, უპრეცედენტო პროექტი ამ ეტაპზე მხოლოდ ქვემო ქართლის რეგიონს მოიცავს. დღეს მიმდინარეობს ქვემო ქართლის ინსტრუქტორების სასწავლო სემინარი. ისინი მოამზადებენ შემდგომში წვევამდელებს, რათა ის წვევამდელები, რომლებსაც შემდეგ უწევთ სამხედრო სამსახური, უფრო მომზადებულები მივიდნენ და მომზადებულები შეხვდნენ ამ ახალ გარემოს, რომელშიც მათ მოუწევს სამხედრო სამსახურის გაგრძელება. პროცესი კარგად მიდის, სხვათა შორის ძალიან მომწონს, ყველა მონდომებულია, ყველა სუნდა რომ გამოუვიდეს რაღაცა, რაც არიციან ისწავლონ.